Basebo, oge sa me vit didi siguarul. Ехала როცა თქვენ ნატელ სახეებს უყურებ დღეს ისე როგორც არასდროს როგორც ამერიკული ანალოგი ფედერალური საგამოძიებო ბიურო პოლიტიკური პოლიციის გაუქმება ხალხო ყვეყოფა პოლიტიკური პოლიცია გესტაპო და კაგები ამ ქვეყანაში ყვეყოფა ჩვენი შვილები მეგობრები დები ძმები იყვნენ ისეთ საქართველოში ის ხალხო ოლიგარქის გართულება და პირობა ოსები ჩვენი ძმები არიან და ჩვენ ერთად ასი ადამიანი სტოლი არ თონი ერთი ადამიანი. ელა დღეს ჩვენ რომელს აწოლი? იმიტომ რომ აკადემიანების განან რომლებიც არ იმედებიან. რომლებსაც აქვს ღირსება. რომლებსაც გააჩნიათ ვინც მოძიოსაც ხარებენ და ვისაც სიძი ძირაბუსი. მოგესალმებით. ჩემო მეგობრებო. ჩემ მოკოლშეთან ერთად მოკვდა ის საქართველოს ნაწილი რომელმაც ის რაც საქართველოში მოხდა, ჩვენი ღირსების შეურაცხყოფა არის. და იმიტომ არა რომ თანამდებობებისთვის ვიბრძვით, იმიტომ რომ ჩვენ კონსტიტუცია გვაქვს და უფლებები მოქალაქის და ამას ჩვენ პასუხობ ერთი სიტყვით: კბარა საკმარისია საქართველოში კრიმინალების თარეში. კბარა.